პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ნინო თოლორდავასთან ერთად. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ საღამო მშვიდობისა. თვითმართველობის არჩევნებზე 43%-იანი ბარიერი გაუქმებულია. ქართულმა ოცნებამ შარვმიშელის დოკუმენტის ანულირება მოახდინა. ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობის საგანგებო რეჟიმსა და COVID ინფექციის გავრცელების მზარდი სტატისტიკა ბავშვებში. როგორია დინამიკა მეოთხე ტალღის ეტაპზე? ერთი ოქროს და ორი ვერცხლის მედალი საქართველოს ოლიმპიური დელეგაციის ანგარიშზე. ლაშა ბექაური ოლიმპიური ჩემპიონია. ლაშა ბექაური ოლიმპიური ჩემპიონია 21 წლის ქართველმა ძიუდოისტმა საქართველოს პირველი ოქროს მედალი 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოუტანა. ფინალურ შეხვედრაში ბექაურმა გერმანელი ედუარდ ტრიპელი დაამარცხა. გადამწყვეტ შეხვედრამდე კი პოლონელ, ისრაელელ, უზბეკ და რუს სპორტსმენებს სძლია. საქართველოს ოლიმპიური დელეგაციის ანგარიშზე ამ ეტაპზე ერთი ოქროს და ორი ვერცხლის მედალია. თავრობის გადაწყვეტილებით ოლიმპიური ჩემპიონი 1 მილიონ ლარს მიიღებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა. გამარჯვების შემდეგ მთავრობის მეთაურმა ლაშა ბექაურს გამარჯვება ჯერ სატელეფონო საუბრისას, შემდეგ კი სოციალური ქსელის მეშვეობით მიულოცა. ხუთი წამი უნდა გაძლოს ლაშა, მიდი. ოხ სადღაცემ 3 წამი. შეგვიძლია შეთო გადი ტატამბიდან, არ არის პრობლემა. 2 1 ლაშა ბექაური ოლიმპიური ჩემპიონია. გილოცავ ყველას. ბრავო. ქართულმა ოცნებამ შარვ-მიშელის დოკუმენტის ანულირება მოახდინა, რაც ნიშნავს იმას, რომ თვითმმართველობის არჩევნებზე 43%-იანი ბარიერი გამოირისხა. ამ გადაწყვეტილებით, როგორც მმართველი პარტიის თავმჯდომარემ სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე თქვა, ქვეყანა კონსტიტუციურ ჩარჩოს დაუბრუნდება. რაბედი ეწევა მიშელის შეთანხმების იმ პუნქტებს 19 აპრილის შეთანხმების ანულირების შემდეგ, რომელთა შესრულებაც ჯერ არ დაწყებულა ან ჯერ არ დასრულებულა. ლევან ფოჩხოა განაცხობს ახლა ამ თემას პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ლევან. გადაწყვეტილება საკმაოდ მოულოდნელი იყო მედიის წარმომადგენლებისთვის. მართალია, ბრიფინგი ქართული ოცნების თავმჯდომარემ ჩაატარა, მაგრამ ასე წერებოდა უმაღლესი სახელისუფლებო ვერტიკალი. ამ ბრიფინგზე მედიის წარმომადგენლებმა შევიტყვეთ, რომ ქართულმა ოცნებამ შარვ-მიშელის 19 აპრილის შეთანხმების ანულირება მოახდინა, მაგრამ როგორც პარტიაში აცხადებენ, ეს ნაკარნახევი იყო თავად ოპოზიციის ქმედებებით. კობახიძე ამბობს, რომ დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის შემდეგ შეთანხმება თავი ამოწურა. როგორც პარტიის თავმჯდომარე განმარტავს იმ დროს, როცა დოკუმენტისთვის ხელი ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეც არ მოუწერია, საერთაშორისო პარტნიორები მათ დოკუმენტზე ხელმოწერას მკაცრად არ სთხოვენ. შესაბამისად, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, შეთანხმება მხოლოდ ცალმხრივად სრულდება. ამავდროულად, როგორც ირაკლი კობახიძემ განაცხადა, მართველი გუნდი მზადაა რიგარეში არჩევნები არ ახმათა 43%-ის, არამედ 53%-ის მიღების შემთხვევაშიც დანიშნოს. აქვე კობახიძე ამბობს, რომ ეს ქართული ოცნების კეთილინება იქნება, თუ ოპოზიციის საქციელი აჩვენებს, რომ პოლიტიკური სისტემა ეფექტიანი კოალიციური მართველობისთვის მომწიფებულია. რეგალური ოპოზიციური პარტიებისთვის 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელის არ მოწერა ერთგვარი თვითმიზანი იყო. მათ ამოცრავებდათ ერთ-ერთი მიზანი, დალოდებოდნენ ადგილობრივი თვითმართლობის არჩევნებს და გამეორებინათ პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც კი ქართული ოცნება 43%-იან საარჩევნო ზღურბს გადალახავდა. 19 აპრილის შეთანხმების სამხრივი ერთგულება ჩვენი პარტიისთვის შეურაცხყოფელია და ამგვარ უპრინციპებას ჩვენ ამომრჩეველი არ გვაპატიებს. 19 აპრილის შეთანხმება მოკლევადიან პერსპექტივაში პოლიტიკური პროცესების განვითარებაში დადებითი როლი შეასრულა. ოპოზიცია იძულებული გახდა შეეწყვიტა საბოტაჟი, რომლითაც ის ქვეყნის ინტერესებს აზიანებდა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ მადლობას უხდით ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს მისი ძალისხმევისა და მხარდაჭერისთვის. თუმცა დღეს დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ მან თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეტ შეთანხმებაზე ხელი დღემდე არ მოუწერია, ხედავთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საჯაროდ არ თვლიან რადიკალურ ოპოზიციას დოკუმენტის ხელმოწერა და მის აღსრულებაში მონაწილეობა მკაცრად მოსთხოვა. ქვეყანა უკვე ახალი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების რეჟიმზე გადავიდა. თვითმართველობის არჩევნების ჩატარება იმ პოლიტიკური შეთანხმების ფონზე, რომელსაც თავარი ოპოზიციური პარტია ხელს არ აწერს, ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელია. ამ ვითარებაში ქართული ოცნების მხრიდან პოლიტიკური შეთანხმების ამოწურულად გამოცხადება უალტერნატივო ნაბიჯად ქვესახება.
19 აპრილის შეთანხმების ანულირების ფონზე ბუნებრივია ჩდება ლოგიკური კითხვა. რა ბედი ეწევა შეთანხმების იმ პუნქტებს, რომელთა შესრულება ჯერ არ დაწყებულა, ან ჯერ არ დასრულებულა. სამართლო რეფორმა მომავალი წლის საფხვლამდე დასრულდება, ხოლო ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციით დადგენილი პროცედურისა და საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად სიღრმისეულად განიხილება და მიიღება. შემდგომაზე დასრულდება ამნისტიის შესახებ კანონის მიღება. ჩანსაღი პოლიტიკური კონსულტაციების საფუძველზე განაწილდება საპარლამენტო თანამდებობები იმ ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებიც კონსტრუქციული თანამშრომლობის მსაუბას დაამტკიცებენ. კოალიციური მართლობის ჩანსაღი ტრადიციის დამკვიდრება და სხვა პოლიტიკურ პარტიებზე სახელმწიფოს მართვის პასუხისმგებლობის განაწილება საუკეთესო ევროპული პრაქტიკაა და ქართული ოცნება ამას მხოლოდ ხარს უჭერს და მიესალმება. შესაბამისად, მზად ვართ ჩვენი კეთილი ნებით. ლიგარაში არჩევნები არა თხმების 53%-ის, არამედ 53%-ის მიღების შემთხვევაშიც კი დავნიშნოთ, თუ კი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ქცევიდან ამოვიგითხავთ, რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა ეფექტიანი კოალიციური მართლობისთვის მომწიფებულია და სახელმწიფო მართვის ამგვარი რეჟიმი მის ინტერესებს არ დააზიანებს. ასე შემთხვევაში ლიგარაში არჩევნები დაინიშნება ჩვენი კეთილი ნებით იმ კონსტიტუციური პრაქტიკის შესაბამისად, რომელიც განვითარებულ ევროპულ დემოკრატიებში არის დამკვიდრებული. სამწუხაროა, რომ ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა 100 დღის მანძილზე ხელი არ მოაწერა 19 აპრილის შეთანხმებას, რითაც ძირი გამოუთხარა დოკუმენტის მიზანს შეამციროს პოლიტიკური პოლარიზაცია და ხელი შეუწყოს ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციისა და თანამშრომლობის ჩამოყალიბებას პოლიტიკურ პარტიებს შორის. თუმცა, როგორც იტყვიან, ზოგი ჭერი მარგებელია. 19 აპრილის შეთანხმების ანულირებით დღეიდან ქვეყანა დაუბრუნდა კონსტიტუციურ ჩარჩოს და პოლიტიკური პროცესები საქართველოში მოქმედი კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად გაგრძელდება. წინ გველის ძალზე საინტერესო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც საქართველოს მოსახლეობა მუნიციპალურ მერებსა და საკრებულოებს აირჩევს. ქვეყანა შირდება დამშვიდება. მოუწოდებთ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ხელი შეუწყონ არჩევნების ჩანსაღ და ნაკლებად პოლარიზებულ გარემოში ჩატარებას. თავი შეიკავონ საბოტაჟისგან და მიიღონ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგი, რამდენად უსიამოვნოც არ უნდა იყოს ის. მეტი განმარტებისთვის ჟურნალისტების კითხვებს უკვე პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა უპასუხა მამუკა მდინარაძემ განმარტა, რომ საერთაშორისო პარტნიორები ამ გადაწყვეტილების შესახებ საქმის კურსში ამდრომდე არ იყვნენ. ის მწვავე რეაქციებს არ ელოდება, მაგრამ ელის კრიტიკას. როგორც მდინარაძე ამბობს, ამ შეთანხმებამ საფუძველი დაკარგა, იქიდან გამომდინარე, რომ მისი მიზანი იყო პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება, მაგრამ უშედეგოდ. თავარი ოპოზიციური პარტია ხელს დღემდე მიუხედავად ყველას მიერ მცდელობისა, ყველაში ყველას გულისხმობ, ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით, დღემდე ხელს არ აწერ შეთანხმებას, რომლის დარღვევაზეც ახლა მე თქვენ მესაუბრებით. და კიდევ უფრო მეტი, 10%-ია მხოლოდ ხელმომწერთა ელექტორალური თვალსაზრისით ხელმომწერთა რაოდენობა მეორე მხრიდან, რომელთა ინტერესი პრაქტიკულად დაკმაყოფილებულია, პოლიტიკურ ინტერესებს საუბრობ და გარდა ამის ამასაც რომ თავი დავანებოთ, ვერავინ დაარწმუნა ნაცმოძრაობა ამ ქვეყანაში სამწუხაროდ მთავარი ოპოზიციური ძალა ეს ძალა, მთავარი ოპოზიციური ძალა იმაში, რომ ხელი მოეწერათ შეთანხმებისათვის. საკუთრივ შარლ მიშელს, რომლის სახელიც დაერქვა ამ შეთანხმებას, მანაც კი ვერ შეძლო ნაცმოძრაობა, მთავარი ოპოზიციური პარტია დაერწმუნებინა, რომ შეთანხმება შეერთებოდნენ. ეს იქნება 53 თუ 57. ამ შემთხვევაში თუ დაინახავს ქართული საზოგადოება, არა მხოლოდ მართული პოლიტიკური ძალა, რომ მათში სადმე აღმოჩნდება ჩვენს ოპონენტებში იმ რადიკალურ ოპოზიციაში, რომელიც არ ვიცი ამ ნირს როგორ შეიცვლის, ამ რადიკალის როგორ მოხსნის დღის წესრიგიდან, რომ ისინი მზად არიან ამ ქვეყნის მართვაში მიიღონ მონაწილეობა, თანამონაწილეები გახდნენ პოზიტიური პროცესების, ამ ქვეყნის განვითარების, ამ ქვეყნის ევროპული მომავლის და ამაში წული შეიტანენ და პირიქით კი არ დააზიანებენ ყველა თავისი მოქმედებით და კამპანიით ქვეყანას. ამ შემთხვევაში ჩვენ რიგარეში არჩევნების დანიშნვაზე პრობლემა არ გვექნება, მაგრამ ეს ჩემთვის პირადად, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, წარმოუდგენელია მათი მხრიდან და იმ პირობებში, როდესაც მათ უნდათ რომ რაღაც შეთანხმება შეასრულოს ერთმა მხარემ, რომლის საერთოდ მონაწილეებით არ არიან, რა თქმა უნდა, ეს შეთანხმება ჩვენი მხრიდან ანულირებულია. შეთანხმების ანულირების შესახებ დღეს ქართული ოცნების ოფისში უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ ამართულ ბრიფინგზე ისაუბრეს. ეს იყო ლევან ფოჩხუა, მადლობა ლევან. და ცხადია, დღის ამ მთავარ პოლიტიკურ თემას გამოხმაურება მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. რასაც ხადებს და რას პასუხობს მართველი გუნდის გადაწყვეტილებას ოპოზიცია? გვერდდება პირდაპირ ეთერში სოფო ბერძე, რომელიც ამ თემას განაგრძობს. სოფო, ქართული ოცნების ბრიფინგის შემდეგ როგორია ხელისუფლების ოპონენტების რეაქცია და შეფასება?
Nino, am დროისათვის ერთადერთი კონკრეტული გადაწყვეტილება არის საპარლამენტო ოპოზიციიდან ზურაბ გირჩი ჯაფარიძე ტოვებს პარლამენტს. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მეათე მოწვევის პარლამენტში მას არც უმუშავია, მაგრამ ასეთი არის ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე მისი ნაბიჯი. Რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, მათ რომლებიც არიან შარმიშელის დოკუმენტზე ხელმომწერები, დოკუმენტზე რომელიც ახლა უკვე ანულირებულია, ისინი ამბობენ, რომ ყველა ნაბიჯს, რომელსაც გადადგამენ, შეათახმებენ საერთაშორისო პარტნიორებთან, გამართავენ მათთან კონსულტაციებს და სწორედ ასე იმოქმედებენ, თუმცა ლელო მთქვა, რომ ცალსახად მათი ყველა ნაბიჯი გაუცრუებს მართლ პარტიას არსებულ მოლოდინებს. Რაც შეეხება შეფასებებს, შეფასებები ცალსახად ოპოზიციიდან არის მწვავე და ერთგვაროვანი. Მათ მიაჩნიათ, რომ ქართულმა ოცნებამ ეს გადაწყვეტილება თვითმმართველობის არჩევნების მუსალოდნელი შედეგიდან გამომდინარე მიიღო. Ამტკიცებენ, რომ მართველი პარტია ვერ შეძლებს 53%-ის მოპოვებას. Შესაბამისად, ასეთ შემთხვევაში ზვალდებული იქნებოდა შარმიშელის დოკუმენტის შესაბამისად საპარლამენტო არჩევნები, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაენიშნა და ასე ხსნიან ძირითადად მართველი პარტიის გადაწყვეტილებას. Თუმცა კიდევ ერთი, რასაც ოპოზიცია ამტკიცებს, ისინი ამბობენ, რომ ქართული ოცნების ეს გადაწყვეტილება დასტური არის იმის, რომ საგარეო ორიენტაციაში არის ცვლილებები. Ერავითარ შემთხვევაში ვერ აიღებს ქართული ოცნება 53%-ს მოახლოებულ ადგილობრივ არჩევნებზე და ვადამდელი არჩევნების ჩატარების თავიდან არიდების მიზნით ჩატარდა, გაკეთდა ის, რაც გაკეთდა. თვითონ მოქალაქეს უნდა ესმოდეს, რომ ქართულმა ოცნებამ დღეს მათ წაართვა შანსი, რომ იცხოვრონ დემოკრატიულ და დასავლურ სივრცეში ინტეგრირებულ ქვეყანაზე. Რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, იცით, რომ ეს შეცდომათ მიმაჩნდა იმ თავითვე მათი მხრიდან, რომ ხელი არ მოაწერეს ამ შეთანხმებას. Და შეცდომათ მიმაჩნია ის, რომ შეთანხმებაზე ხელის არ მოწერით, მათ ფაქტიურად გააძლიერეს ქართული ოცნების პოზიციები ამ ვითარებაში. ეს ნაბიჯი არის გათვლილი იმაზე, რომ მოხდეს კიდევ უფრო მეტად დაპირისპირების ესკალაცია საზოგადოებაში, გამოიწვიოს ამან ქაოსი, ნიჰილიზმი ჩვენს თანამოქალაქეებში, უიმედობის განცდა, რომ შესაძლებელია ესე აბუჩა დაგდება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ძალისხმევით მიღწეული შეთანხმების. შესაბამისად, ჩვენ ვიმოქმედებთ სწორედ მათი მოლოდინის საწინააღმდეგოდ, ვიმოქმედებთ პასუხისგებლიანად, ვიმოქმედებთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ჭიდრო კავშირში. შესრულებულია შეთანხმება ცესკოს ნაწილში, ხო? მიღებულია ეს გამოპროექტის არჩევნო ნაწილში. ეს თქვა, ამნისტია ორი მოსმენით იქნა მიღებული და ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობა იყო იქ დარჩენილი. ადამიანები ციხიდან გარეთ არიან გამოსულები. ანუ ამ შეთანხმების ნაწილი იყო ეს ყველაფერი და დარჩენილი იყო საკონსტიტუციო ცვლილებები. შეთანხმებიდან გასვლა ქართული ოცნების შეიძლება ნიშნავდეს და მე იმედი მაქვს, რომ ამას არ ნიშნავს. Მაგრამ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ მხოლოდ ეს პუნქტია შეუსრულებელი. გასვლა ხო მაგას ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას აღარ აქვს ვალდებულება, რომ ეს პუნქტი შეასრულოს. მე ყოველთვის ასე გავიგე. მე იმედი მაქვს, რომ ვწდები. ეს შეთანხმება არ დადებულა ნაციონალური მოძრაობისთვის. ამ შეთანხმების შესრულება ქვეყნისთვის იყო მნიშვნელოვანი. ანუ ასე თვლიდნენ ამერიკელები და ევროპელები. ამ შეთანხმებიდან გასვლა ნიშნავს უარს ამ ქვეყნის ევროატლანტიკურ მომავალზე. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ესენი არიან მატყუარები, ესენი არიან გადამგდებები. მათთან რამეზე შეთანხმებას არ გააჩნია რაიმე ფასი, ზუსტად ისე როგორც კრემლთან. Მე ვტოვებ პარლამენტს. პარლამენტში ყოფნა იყო 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელმოწერით ჩემს მიერ აღებული ვალდებულება. არ არსებობს შეთანხმება, არ არსებობს ვალდებულება. Მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერ ოპოზიციურ პარტიებს უკვე აძლევენ რჩევებს ისინი, ვინც არ იყვნენ ამ ევროპული შეთანხმების მონაწილეები. ლეიბორისტული პარტიიდან შალვა ნათელაშვილმა კოლეგებს ურჩია, რომ დღესვე დატოვონ პარლამენტი. საუბრობს ასევე იმის თაობაზე, რომ ოპოზიციამ უნდა დაიწყოს ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა და მოუწოდებს მოკავშირეებს, რომ მოხდეს ქართული ოცნების დამფუძნებლის ანგარიშების დაყადაღება. რჩევები ოპოზიციამ დღეს გიგაბოკერიასგანაც მოისმინა. Უმანდატო გიგაბოკერია ურჩევს ოპოზიციონერ კოლეგებს, რომ ახლა მთავარი აქცენტი გააკეთონ სწორედ თვითმმართველობის არჩევნებზე. ის ირწმუნება, რომ ქართულ ოცნებას ესმის მხოლოდ საზოგადოების ძალის და საერთაშორისო წნეხის და ამიტომაც ამბობს, რომ ოპოზიციამ აქცენტი სწორედ ახლა ამ მიმართულებებზე უნდა გააკეთოს. ადასტურებს პირველი იმას, რომ პანიკაში არიან და აცნობიერებენ, რომ უმძიმესი მდგომარეობა აქვთ ქართული საზოგადოების მხარდაჭერის თვალსაზრისით, უფრო სწორედ იკვრება კონსენსუსი მათ წინააღმდეგ. მეორე, კიდევ ერთხელ აჩვენებს ყველას ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მათ სახეს, რომ მათ სიტყვას ნოლი აქვს ფასი. მაგრამ რაც ყველაზე უფრო მთავარია,
ეხლა ჩვენ თელმა საზოგადოებამ უნდა დავამარცხოთ ეს სახიფათო ჩვენი ქვეყნისთვის და სამართლიანი რეჟიმი თვითმართლობის არჩევნებზე და მათ მოუწევთ ვადამდელი არჩევნების დანიშვნა. არსებობს რამდენიმე გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. პირველი, ჩვენ უნდა დავიწყოთ დიდი ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა. ეს რეალობა დადგა ჩვენი თაობის წინაშე. და რაც მთავარია, პარლამენტში შესულმა ოპოზიციამ, ვინც თვლის თავს კიდევ ოპოზიციად, დაუყოვნებლივ უნდა დატოვოს ეს ბოროტებისა და უბედურების სასახლე. ჩვენმა მოკავშირემ, ევროკავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაუყოვნებლივ უნდა დააყადაღოს და დააპატიმროს ბიძინა ივანიშვილის ყველა კრიმინალური მილიარდი უკანასკნელ ცენტამდე. მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი ოპოზიციური პარტიებიდან ამ დროისთვის განცხადება არ გაუკეთებია სტრატეგია აღმაშენებელს. ერთ საათში არის ჩანიშნული გიორგი ვაშაძის ბრიფინგი და ყველაზე საინტერესო ალბათ არის ის, რომ ჯერ არაფერი უთქვამს ნაციონალურ მოძრაობას პარტიას, რომლის პოლიტიკაც მიშელის დოკუმენტის ანულირების ერთ-ერთ მიზეზად დასახელდა. Მადლობა სოფო, ეს იყო სოფო ბერიძე. Და გვერდება სოზარ სუბარი, ქართული ოცნების წევრი, რომლის შეფასებასაც მოვისმენთ. ახლა პირდაპირ ეთერში ბატონ სოზარს აღამშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონ სოზარ, რა რეაგირებას ელოდებით საერთაშორისო პარტნიორებისგან? რატომ არ ჩააყენეთ ისინი საქმის კურში, კონკრეტულად გულისხმობ ცხადია შარლ მიშელს, მისივე დოკუმენტის ანულირების შესახებ, აი წინასწარ რატომ არ ჩააყენეთ, თუნდაც შარლ მიშელი უპირველეს ყოვლისა საქმის კურში? ეს იქნება ჩემი პირველი შეკითხვა. ჯერდი მკაფიოდ ითქვა რა არის ჩვენს განცხადებაში, რა არის ამ დოკუმენტის მიზანი, რა იყო ამ დოკუმენტის მიზანი. დოკუმენტის მიზანი იყო, რომ შეგვეწყვიტა ის დესტაბილიზაციის მცდელობები, საბოტაჟის მცდელობები და კონსტიტუციური წესრიგის რყევის მცდელობები, რასაც ოპოზიციის მხრიდან ჰქონდა ადგილი. მოკლევადიან პერსპექტივაში ნამდვილად ამ დოკუმენტმა შეასრულა ეს როლი, იმიტომ რომ ოპოზიცია შემოვიდა პარლამენტში, თუმცა მათ ხელი არ მოაწერეს ამ დოკუმენტს, არ აიღეს პასუხისგებლობა სტაბილურობაზე და ქვეყნის მთლიანობაზე და დღემდე ამ წუთამდე არიან და ის არიან და კავებული საბოტაჟით და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ამ დოკუმენტმა აზრი დაკარგა. პირიქით, ამ დოკუმენტს ისინი იყენებდნენ სწორედ იმისთვის, რომ გაეგრძელებინათ საბოტაჟი და გაეგრძელებინათ კონსტიტუციური წესრიგის შერყევის მცდელობა და ბუნებრივია, ამას არ დაუშვებდით და ამიტომაც ჩავთვალეთ, რომ დოკუმენტმა ამოწურა თავისი თავი და შესაბამისად მოხდა მისი ანულირება. ეს იყო ერთადერთი სწორი გამოსავალი ამ შემთხვევაში და კიდევ ერთხელ ალბათ მაინც დამსახურება იმ დამსახურებების გარდა, რაც წეგან აღნიშნე, ერთი დამსახურება ამ დოკუმენტის ისიც იყო, რომ ბოლომდე გამოაჩინა ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული სახე. ნაციონალური მოძრაობის და მასთან აფილირებული, მასთან დაკავშირებული იმ პოლიტიკური პარტიების, რომელთაც ერთადერთი მიზანი აქვს, რომ როგორმე ავნონ ქვეყანას და როგორმე დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და ამის საშუალებას ბუნებრივია არაძლევს მათ ქართველი ხალხი და არ მიუცემთ. ესეგებია ბატონ სოზა, რეაქციას როგორ ელოდებით? თუნდაც დიახ, შარლ მიშელისგან თქვათ, როგორ რეაქციას ელოდებით, როგორ მიიღებს ის ამ გადაწყვეტილებას თქვენი აზრით? ეხლა როგორ გითხრათ, ამ დოკუმენტს მაშინ ჰქონდა აზრი, თუ კი ყველა მოაწერდა ხელს. მით უმეტეს, რომ დოკუმენტში ჩამოთვლილი ძირითადი ხელმოწერულ დოკუმენტში ის ძირითადი პირობები, რომლებიც არის აღებული, არის შესრულებული კიდევაც და ის პირობები, რომლებიც იყო ქვეყნის მთლიანობისთვის მნიშვნელოვანი. თუმცა არის ზოგიერთი სხვა პირობაც, რომელიც საერთოდ იგივე ჩვენს განცხადებაში ნათქვამია, რომ დაუბრუნდით კონსტიტუციურ წესრიგს და რა იგულისხმება ამ კონსტიტუციურ წესრიგში, ხო? ზოგადად არანორმალურია, როდესაც ვამბობთ, რომ თვითმართველობის არჩევნებმა შეიძლება გავლენა იქონიოს საპარლამენტო არჩევნებზე, იმიტომ რომ ეს არის ორი აბსოლუტურად სხვადასხვა არჩევნები. ერთი არის სამეურნეო, ესე ვთქვათ, სამეურნეო არჩევნები, სადაც გულისხმობთ, რომ უნდა ავირჩიოთ მერი, რომელიც იქნება კეთილსინდისიერი მეურნე, რომელმაც უნდა გააკეთოს, სადღაც ასფალტი დააგოს, სადღაც ღობე შეაკეთოს, და მეორე არის ქვეყნის პოლიტიკურ მართველობით ორგანოს ვირჩევთ. ამათი დაკავშირება არის არაბუნებრივი და გარკვეულწილად კონსტიტუციური წესრიგიდან გასვლა. თუმცა სწორედ იმისთვის, რომ ქვეყანაში ყოფილიყო სტაბილურობა, ჩვენ არა მხოლოდ დავთანხმდით ამაზე, არამედ პირიქით, რაღაც ჩვენგან წამოვიდა კიდევაც ეს იმპულსები და ეხლა ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ აი, რადგანაც ოპოზიციას არ უნდა თამაშის ის წესები, ის ცივილიზებული წესები, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ მათ და ისინი არაწერენ ხელს არაფერზე, ხოლო ოპოზიციის ის ნაწილი, რომელმაც ხელი მოაწერა მხოლოდ ნაწილობრივ და ზოგიერთი მათგანი საერთოდ არ ასრულებს ამ შეთანხმებას, მაგალითად იგივე ლელომ საერთოდ არ მიიღო საარჩევნო დისკუსიებში, საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილებებში მონაწილეობა, არც დისკუსიებში, არც
კენჭის ყრაში შესაბამისად შეიძლება ჩავთვალოთ რომ მათი მიზანი იყო ისევ და ისევ დესტრუქცია და ბუნებრივია ამ შემთხვევაში აქვს კარგავდა ამ დოკუმენტის არსებობა და გაგზელება და ჩვენ მოვახდინეთ ჩვენ გამოვედით ამ დოკუმენტიდან ანულირება მოვახდინეთ მისი. კარგით გასაგებია ბატონ სოზარ, თქვენ მზად ხართ დანიშნოთ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 53%-იანი მხარდაჭერის შემთხვევაში. 53%-იანი მხარდაჭერის შემთხვევაშიც კი თუკი კოალიციური მართველობისთვის მზადყოფნის ამოკითხვას შეძლებთ ოპოზიციური პარტიების ქცევაში. ეს ითქვა დღეს გამართულ ბრიფინგზე. თუ შეგიძლიათ რომ განგვიმარტოთ როგორია ამ ქცევის შეფასების კრიტერიუმები? Ну, ჯერ სხვანაირად ვიტყვით, იმიტომ რომ კი ბატონო. Ამ თავარი შინაარსი აქ რა არის, რომ ჩვენ არათ 53%-ის არ გვეშინია, არამედ არც 53%-ით და ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ აი ამ არჩევნებზე, ამ კონკრეტულ არჩევნებზე ჩვენი შედეგი იქნება 50%-ზე ზემოთ ან ძალიან ახლოს 50%-დან. არანაირი 53%-იანი ბარიერის პრობლემა ჩვენთვის არ არსებობს და ამას ძალიან მალე ზუსტად 2 თვეში დაინახავს ჩვენი ამორჩეველის, დაინახავს ჩვენი მეგობრების და ყველა დაინახავს ამას. Ერთად ითქვა რომ ზათხარ დანიშნოთ ჩვენ ვადამდელ არჩევნებს. რა შეიძლება, რა შეიძლება ვადამდელ არჩევნებს. მაპატი დავამთავრო რა. ოპოზიცია თუ კი დავინახავთ ჩვენ რომ ოპოზიცია ზოგადად ფიქრობს ქვეყნის მომავალზე, ოპოზიცია მიზანი არის არა ის რომ როგორმე ავნოს ამ ქვეყანას, არამედ რაღაცნაირად დემოკრატიული თამაშის წესები შემოვიტანო, ცივილიზებული თამაშის წესები შემოვიტანო და ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალზე, ერთად ვიფიქროთ ქვეყნის შიგნით მშვიდობის ისა შვიდობის დამყარებაზე, ცივილიზებული ურთიერთობების წესები პარტიებს შორის, ცივილიზებული ურთიერთობების წესები საკუთარ მოქალაქეებთან. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ მზად ვართ კოალიციური მთავრობისთვის და თუ ამისთვის საჭირო გახდება, თქვათ, არც ვადამდელ არჩევნებს გავექცევით, მაგრამ ისე ნუ დავხატავ თითქოს ვადამდელი არჩევნები ზოგადად არის რაღაცის პანაცეა, იმიტომ რომ ყველაზე მყარი სტაბილური დემოკრატიის ქვეყანა არის მაინც შეერთებული შტატები ალბათ და მე არ მახსენდება რომ შეერთებულ შტატებში ოდესმე ვადამდელი არჩევნები ყოფილიყო, თუმცა ისევ და ისევ თუ ამის საჭიროება იქნება და თუ ამის მზადყოფნას დავინახავთ ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ჩვენ ბუნებრივია ამისთვის მზად ვართ. გასაგებია და კრიტერიუმებიც საინტერესო იქნება, რას ნიშნავს მზადყოფნა, ვთქვათ, ოპოზიციური პარტიების დაუბრუნდება ისევ ჩემ შეკითხვას. შეიძლება წავიდეთ საპირისპირო გზით, რა არ უნდა აკეთოს პოლიტიკურმა პარტიამ. პოლიტიკური პარტია, რომელიც არის საბოტაჟით დაკავებული მუდმივად, რომლებიც პარლამენტის ხდომებში დებატების ნაცვლად პარლამენტის მაგიდებზე ხტებიან და რაღაცა პერფორმანსებს აწყობენ, რომლებიც ავარდებიან სპიკერის მაგიდაზე და იკავებენ სპიკერის მაგიდას, რომლებიც არ უსმენენ პარლამენტში მოსულ მინისტრებს, რომლებიც ქუჩიდან არიღებენ კარვებს და ქუჩიდან ცდილობენ პროცესების მართვას, რომლებიც აწყობენ პარლამენტის შესასვლელების პიკეტირებას და საბოტაჟს და შეურაცხყოფელი სიტყვებით იხსენიებენ თავის კოლეგებს. ბუნებრივია, ეს არ არის ცივილიზებული თამაშის წესები და ამას არ ქვია, ამას ვერ დავარქმევთ, რომ ისინი მზად არიან ქვეყნის მართვაში მონაწილეობის მიღებისთვის. აი ამას გულისხმობ და დანარჩენი თქვენ რა ვიცი, თქვენ და მაყურებელმა განსაჭირთ რა შეიძლება. გასაგებია ბატონ სოზარ. კარგით, საბოტაჟისგან თავის შეკავებას ურჩევთ ოპონენტებს. თუმცა, რატომ ფიქრობთ, რომ მიშელის დოკუმენტის ანულირება უფრო არ გაზრდის პოლარიზებას და არ შექმნის, როგორც თქვენ ამბობთ, საბოტაჟის კიდევ უფრო დიდ რისკს? მით უმეტეს, რომ მაგალითად აი ზურა ჯაფარიძემ უკვე განაცხადა, რომ დატოვებს პარლამენტს. ლელოკი უკვე არ გამორიცხავს თვითმართველობის არჩევნების ბოიკოტირებას. ზურა ჯაფარიძე პარლამენტში არც შემოსულა, არც აპირებდა შემოსვლა. შესაბამისად, ისევ და ისევ ჩვენზეა დამოკიდებული, შევუწყვეთ თუ არ შევუწყვეთ თმას მანდატს და ჩვენ თუ ამას ჩვენ როგორც გადავწყვეთ, ისე იქნება, რაც შეიძლება მას ის ვერაფერს ვერ დატოვებს, იმიტომ რომ რაც არ შემოსულა და როგორ დატოვებს. ლელო ძალიან კარგად იცის, რომ ამ არჩევნებზე მინიმუმ 50%-ით ნაკლები მხარდაჭერა ექნება. თუ იქ სადღაც 3-4% მიიღო, აქ 1.5-ი, 2% არის ის ჭერი, რომელსაც ის მიიღებს, ამას ნატლად დაინახავს ჩვენი ამორჩეველი და მე მგონი კარგი საბაბი მიეცათ სწორედაც რო ბოიკოტზე იფიქრონ და ამით საბოლოოდ დაასრულებენ თავის ამ ფსევდოპარტიას და ფსევდოპოლიტიკურ მოღვაწეობას, რომელიც არც დიდხანს არ გაგრძელებულა და ვერც გაგრძელდებოდა დიდხანს. კიდევ რაღაც კითხვა იყო, შეიძლება რაღაცა გამომჩა, მე მგონი
Ара, чем შეკითხვა იყო, კი ბატონო, чем შეკითხვა იყო, რომ საბოტაჟთან დაკავშირებით, აი, ხო არ აძლიერებს, ხო არ ძაბავს უფრო სიტუაციას რეალურად. Да, რაში ეხება საბოტაჟთან დაკავშირებით, მართლა არ ვიცი მეტი საბოტაჟი რა შეიძლება იყოს, რასაც წაგამყვებოდი, ხო? მაგიდებზე ახტომები, სხდომების ჩაშლა, სხდომების ჩასლის ცდელობები და ბოლოს, როცა ყველა იარაღი გამოელიათ. Საბოლოოდ გააკეთეს ის, რომ პარტიული ტელევიზიების სამყვანები, დირექტორები, მფლობელები გამოიყვანეს წინაღაზე, იფიქრეს, რომ აი ამით იმაინც მოახდენთ რევოლუციას, ამით იმაინც შევარყევთ ქვეყანას, ამით იმაინც გავაკეთებთ დესტაბილიზაციას. ეხლა ეს კოზის ჩაუვარდათ ნაცარში, იმიტომ რომ მართლა რამდენიმე ასეული კაცის მეტი არ გამოვიდა არც ამ, რა ქვია, წამყვანებისა თუ მედია მფლობელების დაძახელზე ქუჩაში და ის ვინც გამოვიდა, ისიც ძირითადად მათი თანამშრომლები იყვნენ, რომლებსაც ხელფასებს უხდიან და ეხლა ერთადერთი რაც დარჩათ იყო მაქსიმალური დესტაბილიზაცია და კიდევ უფრო საბოტაჟი. აი ზუსტად ამის იარაღი გამოვაცალეთ ჩვენ მათ ამ გადაწყვეტილებით. Ხომდით ქრონიკის შეკითხვებს ქართული ოცნების წევრი სოზარ სუბარი იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა შეკითხვებს. Და განვაგზობთ გამოშვებას ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დღეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი შინაგან საქმეთა მინისტრს შეხვდა. მხარეებმა განიხილეს მიმდინარე აქტუალური საკითხები, მათ შორის მოახლოებული ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და საარჩევნო პროცესის უსაფრთხო და თავისუფალ გარემოში ჩატარების მნიშვნელობა. ვახტანგ გომელაურმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს დეტალური ინფორმაცია მიაწერა და 5 ივლისს თბილისში გავითარებული მოვლენებისა და მედიის წარმომადგენლებზე ძალადობის ფაქტებსა და მიმდინარე გამოძიების შესახებ ინფორმაცია. რიგდემს უმასპინძლა საქართველოს იუსტიციის მინისტრმა საუბარი შეხვედრაზე ევროინტეგრაციის პერსპექტივებს, ადამიანის უფლებებს, კანონის უზენაესობას და დემოკრატიის გავითარების საკითხებს შეეხო. მინისტრმა სტუმარს იუსტიციის სამინისტროს სამოქმედო გეგმის ძირითადი პრიორიტეტებიც გააცნო. რიგდემსმა ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სწრაფვა პოზიტიურად შეაფასა და აღნიშნა, რომ ამ პროცესის დასაჩქარებლად საქართველოს ხელისუფლება ძალისხმევას არიშურებს. ქვეყანა მყარად მიყვება ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობისაკენ მიმავალ გზას, განაცხადა შეხვედრის შემდეგ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ ღირებულებებზე, რომლებიც ჩვენ გვაერთიანებს. შეხვედრაზე გავცვალეთ მოსაზრებები დემოკრატიისა და სამართლებრივი სახელმწიფოს კუთხით არსებულ სიტუაციაზე და აღვნიშნეთ, რომ ამ მიმართულებებით პროგრესისაკენ მუდმივი სვლა ჩვენს საერთო ინტერესშია. ქონდა შესაძლებლობა ბატონი პრეზიდენტისათვის გამეცნო ის ახალი პროექტები, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო მომავალში განახორციელებს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ შეხვედრამ კარგად ჩაიარა. მე ვფიქრობ, რომ იუსტიციის მინისტრი ძალიან მცოდნე პიროვნება. მთავარი თემა, რომელსაც ყოველთვის განვიხილავ იუსტიციის შინაგან საქმეთა ან საგარეო საქმეთა მინისტრებთან, ისევე როგორც პრემიერ-მინისტრთან ან პარლამენტში შეხვედრებისას, არის ევროინტეგრაციის გზა, რაც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ისევე როგორც ევროპისთვის. ევროპის საბჭოს 47 წევრი ქვეყანა ეფუძნება ადამიანის უფლებების, კანონის უზენაესობისა და დემოკრატიის ფუნდამენტური პრინციპების მხარდაჭერას. თავისთავად კანონის უზენაესობა იყო თემა, რომელიც იუსტიციის მინისტრთან ერთად განვიხილეთ. ჩვენ ასევე განვიხილეთ სხვა მრავალი თემა: ქარტია უმცირესობათა შესახებ, სტამბულის კონვენცია, პრესის თავისუფლება. ასე რომ არსებობს მთელი რიგი საკითხები, რომლებიც ერთობლიობაში უნდა დაინერგოს, იქნება ეს სისხლის სამართალში თუ სხვა კანონებთან მიმართებაში. მე ვიცი, რომ იუსტიციის სამინისტროს მზად აქვს სამოქმედო გეგმა და მისი პრეზენტაცია მომდევნო კვირაში იქნება. მინისტრი ამაზე ძალიან გულმოდგინედ მუშაობს. ასე რომ მე საკმაოდ კმაყოფილი ვარ შეხვედრით. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ისევე როგორც ევროპის საბჭოს სხვა ყველა 47 წევრ ქვეყანაში, ჩემი მთავარი დასკვნა ის არის, რომ საქართველო მყარად მიყვება ევროპული საზოგადოების სრულფასოვანი წევრობისკენ მიმავალ გზას და ეს პროცესი ჩქარდება კიდეც. ასე რომ ეს ყველაფერი ძალიან პოზიტიური. როგორ მოქმედებს კანონი? კანონ დამრღვევის წინააღმდეგ, როდესაც საქმე ეხება თბილისის ქუჩების იერსახის დამახინჯებას, განმარტება დღეს კახა კალაძემ გააკეთა. თბილისის მერმა თქვა, რომ ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ყველას აქვს, მაგრამ დაუშვებელია კანონის საწინააღმდეგოდ ქუჩებსა და შენობებზე პლაკატების გაკვრა. არავითარ შემთხვევაში ამ აგრესიას და ამ ძალადობას, რასაც განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში ვისმენთ, არავითარ შემთხვევაში არ უპასუხოთ აგრესიით და ძალადობით. ვაჯობოთ სიძულვილს, ვაჯობოთ აგრესიას
და გავაგრძელოთ საქმის კეთება სიყვარულით, როგორც ეკადრება ამ ქალაქს, როგორც ეკადრება ჩვენს ქვეყანას და როგორც გვჩვევია ჩვენ, როგორც ამას ვაკეთებდით წლების განმავლობაში. რაც შეეხება დეზინფორმაციას, მას ყოველთვის დაუპირისპირებთ სიმართლეს, კონკრეტულ საქმეებს, კონკრეტულ ფაქტებს, ახალ პროექტებს და განვითარების პერსპექტივას. დაუპირისპირებთ პროფესიონალიზმს და ქალაქის მოქალაქეებისადმი პატივისცემას და სიყვარულს. Კანონი ამნისტიის შესახებ და გამკაცრებული რეგულაციების სამშენებლო კომპანიებისთვის 2020 წლის 18 აგვისტომდე მშენებლობის პროცესში დაშვებული დარღვევები კომპანიებს ეპატიებათ, თუმცა 2022 წლიდან ანალოგიურ გადაცდომაზე რეაგირება მხოლოდ ჯარიმით აღარ შემოიფარგლება. ამასთან კორპუსი ექსპლუატაციაში კონკრეტული მოთხოვნების დაკმაყოფილების გარეშე ვეღარ შევა. Თუ გამოვლინდება დარღვევა მშენებლობის პროცესში, მიდის მუნიციპალური ინსპექცია, აკეთებს გაფრთხილებას. Თუ არ მოხდება სამშენებლო სამუშაოს შეჩერება, გამოსორება, ეს იქნება სისხლის სამართლის დანაშაული. ეს ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ არ მივიღოთ ის შედეგი, რაც სამწუხაროდ დღეს გვაქვს და არავის არ მოგცემს. ექსპლუატაციაში მიღებამდე დაუშვებელი გახდება ელექტროენერგიითა და გაზით მომარაგება. ეს არის სრულება, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ არ დაიწყოს ამ შენობების შენობა ნაგებობების საყოფაცხოვრებო ფუნქციებით გამოყენება, სანამ შენობას უფლება მოსილი ორგანო არ მიიღებს ექსპლუატაციაში. ამნისტია არ არის უპირობო აქტი იმ შემთხვევაში, თუ დარღვეულია უსაფრთხოების ნორმები. მუნიციპალიტეტი აწესებს მოთხოვნას შენობა ნაგებობის უსაფრთხოების ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანის თაობაზე და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღება შენობა ნაგებობა ექსპლუატაციაში. Თბილისის მერმა ჩუღურეთის და ნაძალადების რაიონში მცხოვრებ 36 ოჯახს საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტები გადასცა, მათ ბინების სიმბოლურ ფასად ერთ ლარად გადაეცათ. კახაკალაძის განცხადებით, ფართებს ოჯახები წლების განმავლობაში ვერ იკანონებდნენ, პროექტის ფარგლებში კი ამ ეტაპზე 15-ზე მეტი ოჯახია დაკმაყოფილებული. Როგორც თბილისის მერმა თქვა, მერიაში ფართების დაკანონების მოთხოვნით ათასობით განაცხადია შესული და პროცესი ეტაპობრივად გაგრძელდება. ეს პროგრამა 2017 წლის საარჩევნო კამპანიის დროს იყო ჩემი დაპირება და რა თქმა უნდა ჩვენ დაპირებას ვასრულებთ. მთელი ამ ხნის განმავლობაში, ბოლო 4 წლის განმავლობაში თქვენ ჩვენთან ერთად დადიოდით უბანუბან რაიონებში და ხედავდით რამდენ ოჯახს, რამდენ ადამიანს დაвихმარეთ ამ მიმართულებით, დაუკანონეთ საცხოვრებელი ფართები და რა თქმა უნდა ეს პროგრამა გრძელდება. კიდევ ერთხელ ულოცავ 36 ოჯახს. რამოდენიმე ათეულ ოჯახს გადაეცა დღეს იმის მოწმობა, რომ ბიუროკრატიული ნიუანსები დამთავრებულია და საკუთრებაში აქვთ ის ბინა, სადაც საკმაოდ დიდი ხანია ცხოვრობენ. დღეს ჩუღურეთის რაიონში 26 ოჯახს და ნაძალადევის რაიონში 10 ოჯახს დაუკანტონდათ ის საცხოვრებელი ფართები, რომლებშიც წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ და გარკვეული ბიუროკრატიული მიზეზების გამო ვერ ახერხებდნენ აღნიშნული ფართების დაკანონებას. მე მინდა მივმართო ყველა იმ ოჯახს, რომელსაც მსგავსი ტიპის პრობლემა აქვს, რომ მიმართონ თავიანთი რაიონის გამგეობებს, იქ გამგეობაში აუხსნიან თუ რა ტიპის დოკუმენტაცია არის წარსადგენი იმისათვის, რათა მოხდეს მუნიციპალიტეტში, მერიაში დოკუმენტების გადმოგზავნა და შემდგომში აღნიშნული ფართების დაკანონება. რა თქმა უნდა, პრიორიტეტი არის ხანგრძლივი პერიოდით ცხოვრება. Კულტურის როლისა და მნიშვნელობის გაზრდა სახელმწიფოს მდგრად გავითარებაში კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ 10-წლიანი გეგმა წარმოადგინა. დეტალები საზოგადოებას დღეს მინისტრმა ეთნოგრაფიული მუზეუმიდან გააცნო. Კულტურაზე საყოველთაო ხელმისაწვდომობა და კულტურული მემკვიდრეობის მოვლა, პატრონობა კულტურასა და შემოქმედებით პროცესებს, საზოგადოების ყველა ჯგუფის ინტეგრაცია, ხელოვანთა მხარდაჭერა და სოციალური დაცვა, შემოქმედებითი საქმიანობის და ინდუსტრიების გაძლიერება, სახელოვნებო განათლების გავითარება და ხელმისაწვდომობა, ასევე ქართული კულტურის პოპულარიზაცია საზღვრებს გარეთ. 10-წლიანი გეგმის შემადგენელი ნაწილია. ხელშესაწყობი პირველი და მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ხელშეწყობა როგორც შემოქმედი პირებისთვის ყველა მიმართულებით, ასევე ახალგაზრდებისათვის და რაც მნიშვნელოვანია ფიზიკური კულტურის განვითარებისთვის ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ მაღალი მიღწევების სპორტი რა თქმა უნდა დარჩეს ჩვენს პრიორიტეტად. ამისთვის უნდა ვიმუშაოთ და ჩვენ თქვით, რომ იქნება ეს სპორტული მედიცინა თუ სხვა მაღალი დონის ინფრასტრუქტურა, ეს უნდა შეიქმნას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევქმნათ ახალგაზრდული ბანაკები და ის ადგილები, სადაც ჩვენი ახალგაზრდები
ჯანსაღი ცხოვრების წესს შეეჩვევიან. 100 მეტი პროექტი დავაფინანსეთ კულტურის მიმართულებით. ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროექტების დაფინანსებას და ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში, პირველ რიგში ქვეყნის შიგნით და ასევე საზღვარგარეთაც ქართული კულტურა იყოს მოწოდების სიმაღლეზე და შემოქმედებითი პროცესი მაქსიმალურად ხელშეწყობილი. დღის სხვა ამბებზე გიამბობთ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. Რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა მიმდინარე კვირა. საკმაოდ კრიტიკული იქნება, რადგან ვირუსის გავრცელების დინამიკა მეოთხე ტალღის ეტაპზე სწორედ უახლოეს დღეებში საბოლოოდ გაირკვევა. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 14210 ადამიანი აიცრა. გამოყენებული დოზების უმეტესობა ფაიზერის ვაქცინაზე მოდის. ამერიკულ-გერმანული დოზები მარაკშია და პორტალს ეტაპობრივად ანახლებენ. პროცეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში საქართველოში ამერიკის ელჩი კელი დეგნანი გაეცნო. It is wonderful to come here. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ მოვედი. უამრავი ადამიანია მოსული ასაცრელად, რაც ძალიან მახარებს. ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ შევძელით საქართველოსთვის 500,000 დოზა ფაიზერის ჩუქება. ეს მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით კი ამ პერიოდში, როდესაც დელტა შტამია შემოსული. ვაქცინაცია არის საუკეთესო გზა დავიცვათ საკუთარი ჯანმრთელობა და ასევე ეკონომიკა პანდემიისგან. აცრა არის უსაფრთხო და შესაბამისად ყველას მოუწოდებ აცრისკენ. ყველაზე ეფექტური მართვა როდესაც საზოგადოებას გააჩნია მაღალი თვითორგანიზების უნარი. აქედან გამომდინარე, ჩემი თხოვნა საზოგადოების მიმართ კიდევ ერთხელ არის, რომ გავუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას, გავუფრთხილდეთ მშობლების ჯანმრთელობას და ეხლა უკვე როდესაც ჩვენ ხედავთ თუ რამდენად მომატებული არის ინფიცირება ბავშვებში, გავუფრთხილდეთ საკუთარ შვილებს და გავითვალისწინოთ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო არა ერთხელ აცხადებს. ჰოსპიტალურ სექტორში მწვავე მოვლის საწოლი არის 12000 ჩვენ ქვეყანაში. აქედან 8000 საწოლი შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ კოვიდის მიზნებისთვის. დღეს ვიყენებთ 6000 საწოლს. ამდენად 2000 საწოლის რეზერვი ჯერ კიდევ არსებობს. მისი მობილიზაცია თუ დაგჭირდება, ამას ჩვენ გამოვიყენებთ. შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალური სექტორი სხვა მიზნებსაც ემსახურება და მხოლოდ კოვიდზე ყველა 12000 საწოლი ვერ გადავა. გამომდინარე, აქედან ბუნებრივია მოგვიწევს გარკვეულ შემთხვევაში სასტუმროებში კიდევ უფრო მეტად აქტიურად მკურნალობა, ასევე ბინაზე მკურნალობა, რაც დღესაც ხორციელდება. ეხლა კიდევ გავიმეორებ, რა თქმა უნდა, თეორიულად შესაძლებელია ჩვენ ვიმჩნევთ ალტერნატიულ მოწყობაზე, საველე ჰოსპიტლის მოდელი სხვა ქვეყნებაც გამოიყენეს, თუმცა არ გვგონია, რომ ამის საჭიროება ესეთი კრიტიკულად დადგება. ეს კვირა გარკვეულწილად იქნება კრიტიკული იმისთვის, რომ ჩვენ ხედოთ რა მიმართულებას მიიღებს ეპიდემიის გავრცელება. რა თქმა უნდა, ეს პროგნოზები ყველაფერი არის შეფასებითი და ექსპერტის მოსაზრებაზე დამყარებული. ამდენად რეალური სურათის შეფასება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ამით არის პარალელურად საკმაოდ მზარდი ინფიცირების შემთხვევები ბავშვებში. ინფიცირებულთა დაახლოებით 16-დან 18%-ამდე ბავშვია. მედიკოსები განმარტავენ, რომ მცირეწლოვანთა კლინიკებში დაყოვნების ვადა 5 დღეა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ინფექცია ბავშვების შემთხვევაში უმეტესად გართულებების გარეშე მიმდინარეობს. პირველი აგვისტოდან 20 ადგილს კიდევ ამატებთ და სრულად რაც არის ჩემთან საწოლები, ანუ 175 საწოლით წარმოდგენილი ვიქნებით როგორც კოვიდ მიმღები კლინიკა. ამ წუთში არც ერთი ადგილი არ არის, გასაწერია დაახლოებით 13 ბავშვამდე, მაგრამ ეს პაციენტები ეწერებიან თუ არა, სადღაც ერთ ორ საათში უკვე ივსება ადგილები. ეწევს ამ წუთში რეანიმაციაში 25 პაციენტი, ამათგან ის ერთი, რომელიც განსაკუთრებით ძიმე იყო და მთელი სამი კვირა საქართველოს ესმოდა, ვიბრძოდით ამ ბავშვის სიცოცხლის გადასარჩენად, მართვით სუნთქვაზე იყო, ის უკვე მოხსნილია მართვითი სუნთქვიდან. სხვა პაციენტები, რომლებიც წვანან რეანიმაციაში, მათთან გამოხატულია სუნთქვის უკმარისობა. ეკონომიკისა და მდგრადი გავითარების მინისტრმა USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამის გახსნის ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ეს არის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა საქართველოში და წარმოადგენს 5-წლიან პროექტს, რომლის ბიუჯეტი 15.7 მილიონი ამერიკული დოლარია.
Programis mtavari mizania sakartvelos energetikuli usaptqobis gaumjobeseba reformebis gakhortselebisa da energetikuli sektoris mdgradi gavitarebis mimartulebit, rats kveqanas evrokavshirtan asotsirebis khelshekrulebit agebuli valdebulebebis shesrulebashi daekhmareba. Khonizebashi aseve monatseleobda sakartveloshi Amerikis shertebuli shtatebis elchi keli teknani. Თავარი ამოცანა ჩვენი რეფორმების, ჩვენი ენერგეტიკული პოლიტიკის, რაც ჩვენ დაგვეხმარებიან ჩვენი ამერიკელი მეგობრები, არის ჩვენი ენერგეტიკული სექტორი გავხადოთ სრულად დამოუკიდებელი, დაყნობილი საკუთარ რესურსზე, ნაკლებად დამოკიდებული იმპორტზე და ძლიერი. რა თქმა უნდა, ამისთვის აუცილებელია ჩვენი საკუთარი განახლებადი ენერგიის წყაროების განვითარება. ეს არის ჰიდროსადგურები, ეს არის ქარის სადგურები, მზის სადგურები და სხვა ახალი ტექნოლოგიებიც შემოდის. ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად დავამარცხოთ ის სრულწმენები, რაც დაკავშირებულია ჰიდროსადგურების განვითარებასთან, დავარწმუნოთ თითოეული ჩვენი მოქალაქე, რომ სწორედ ჩვენი დამოუკიდებლობა, ჩვენი სუვერენიტეტი დიდად არის დამოკიდებული ჩვენი ადგილობრივი ენერგეტიკის განვითარებაზე. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ვიწყებთ USAID-ის ახალ პროგრამას, რომელიც მიმართულია საქართველოს ენერგოუსაფრთხოების გაძლიერებისკენ. მომდევნო 5 წლის განმავლობაში ამ პროექტის ფარგლებში USAID იმუშავებს როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორთან, იმისათვის, რომ საქართველოს ენერგოინფრასტრუქტურა და ენერგოსექტორი გახდეს უფრო მოდერნიზებული. ასევე ხელი შეუწყოს ინვესტიციების მოზიდვას. პროგრამა დაეხმარება რეფორმების განხორციელებას საქართველოში, იმისათვის, რომ ენერგოსექტორი გახდეს უფრო გამჭვირვალე, კონკურენტული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემცირდეს მისი დამოკიდებულება რუსეთზე. ძალიან მოხარული ვართ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებს ამ პროგრამას და ეს არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ტელეკომპანიამ მთავარი არხის დამფუძნებლის მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება. უწყებაში განმარტავენ, რომ შემოსავლების სამსახურში მუდმივად მიმდინარეობს გადამხდელთა გეგმიური შემოწმება. მათი ინფორმაციით, ივლისში დამატებით 500-მდე გადამხდელი შეირჩა, მათ შორის სარეკლამო სააგენტო, რომელიც სხვა მეწარმე სუბიექტებთან ერთად მომსახურებას უწევს სწორედ ტელეკომპანიამ მთავარს. Раз გულისხმობს აღნიშნული შემოწმება, დღეს ფინანსთა სამინისტროში დამატებითი განმარტება გაკეთდა. არ შეესაბამება სიმართლეს, რომ შემოსავლების სამსახური შევიდა ტელეკომპანია მთავარ არხში და ატარებს საგანსახადო შემოწმებას. ტელეკომპანია მთავარი არხის დამფუძნებლის და გენერალური დირექტორის მიერ დასახელებული სატელევიზიო კომპანიების მომსახურე სარეკლამო სააგენტოებთანაც მიმდინარეობს იგივე სახის პროცედურები. აღნიშნული პროცედურები დაიწყო დაახლოებით ერთდროულად, ერთსა და იმავე დროს და დაახლოებით ერთი კვირის წინ. კამერალური საგანსახადო შემოწმება ითვალისწინებს გადამხდელთან მხოლოდ დისტანციურ კომუნიკაციას და არ მოითხოვს გადამხდელის საქმიანობის ადგილზე გასვლას ან რაიმე სახის ქმედების განხორციელებას, მით უმეტეს საქმიანობის რაიმე სახით შეზღუდვას. მრავალეროვნული სწავლება Agile Spirit 2021 გრძელდება დღეს მორიგი ქართულ-ამერიკული წრთნა ვაზიანის სამხედრო პოლიგონშზე გაიმართა, სადაც სამხედროებმა ოპერაცია წარმატებით შეასრულეს. სწავლებაში ჯამში 15 ქვეყანა მონაწილეობს, მათ შორის 12 ნატოს წევრია. წრთნა საქართველოს მასშტაბით ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. სწავლება არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქართველი და ამერიკელი სამხედროები ხვეწენ უნარჩვებს, როგორც საველე ტაქტიკურ პირობებში, ასევე სხვადასხვა საშტაბო კომპონენტებში. იცით, რომ ხუთ ლოკაციაზე მიმდინარეობს სწავლება, ეხლა არის ეს ერთ-ერთი ვაზიანის ლოკაციაზე, სადაც ხდება როგორც სადესანტო საპარაშუტო ხტომები, ასევე ქვეითი ტაქტიკური უნარჩვების გამომუშავება ქვეით ქვედანაყოფებს შორის. პირველად მონაწილეობა მიიღო ქართული წარმოების ჯავშან ტრანსპორტიორმა დიდგორი მედევაკმა, რითიც განხორციელდა დაჭრილის ევაკუაცია სპეციალურად მოწყობილ საველ ჰოსპიტალში, სადაც ქართველმა და ამერიკელმა მედიკოსებმა ერთობლივად დახმარება და პირველადი სამედიცინო მხარდაჭერა გაუწიეს დაჭრილს. აღნიშნული სწავლება ხელს უწყობს ორი ქვეყნის სამხედროების ურთიერთთავსებადობის ზრდას. ჩვენ აქ საქართველოში მხარს უჭერთ წრთნებს სახელად მტკიცე სული. ეს წრთნები ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედროებისთვის, ასევე ქართველი სამხედროებისთვის. ეს წრთნები ხელს უწყობს ფუნქციონალურ თავსებადობას. მნიშვნელოვანია საქართველოსთან, როგორც ჩვენს მოკავშირესთან პარტნიორობის განვითარებისთვის, ასევე ქართულ არმიასთან ურთიერთობის ხელშეწყობისთვის. ჩვენ
ანუ გქონდა შესანიშნავი შესაძლებლობა გვემუშავა ქართველი მედიკოსების გუნდთან ერთად. ძალიან თავდაჯერებულები ვართ, რომ მათ შეუძლიათ გაუწიონ სამედიცინო დახმარება ჩვენს ამერიკელ ჯარისკაცებს. მათ შესანიშნავად იმუშავეს. ძალიან კარგი დაწესებულებები აქვთ, სადაც ამერიკელ ჯარისკაცებს შეუძლიათ მაღალი დონის სამედიცინო დახმარება მიიღონ. ეს წვრთნები ჩვენთვის შესანიშნავი შესაძლებლობაა. Მცხეთამთიანეთის სოფლებს ოძისა და ფრეზეთს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მიენიჭება გადაწყვეტილების შესახებ ორი სოფლის მოსახლეობას ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა აცნობეს. საკითხი პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მთის ეროვნული საბჭოს უახლეს ხდომაზე განიხილება, მომავალი წლიდან კი ორივე დასახლება სრულად ისარგებლებს მთის კანონით დადგენილი ყველა შეღავათით და დანამატით. ამჟამად საქართველოში მაღალმთიანი სტატუსის მქონე 1787 დასახლება, სადაც 260,000 რაც მთის კანონის შესაბამისად და საბჭოს ფარგლებში ხორციელდება, კერძოდ ეს არის მასწავლებლებზე და სამედიცინო პერსონალზე სახელფასო დანამატები 30%-ის ოდენობით, ეს არის შემწეობებზე, პენსიებზე, სხვა ტიპის დახმარებებზე დანამატები, ასევე ეს არის ყოველ ახალგაჩენილ ბავშვზე შესაბამისი დანამატი. გავიარეთ საკითხი ბატონ პრემიერ-მინისტრთან, ირაკლი ღარიბაშვილთან. შესაბამისად მან დაავალა შესაბამის უწყებებს და რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის სამინისტრო იყო ჩართული ამაში და მთავარ სამუშაოს ასრულებდა ინფრასტრუქტურის სამინისტრო. მოსახლეობას გავაცანით და ვახარეთ ნამდვილად ის ინფორმაცია, რომ ისინი უახლოეს პერიოდში მიიღებენ მთის სტატუსს. ეს კანონი ალბათ 30 რომ მაქვს საკითხული და ვიცოდი რა სიკეთე მოაქვს ამას და იმიტომ ვიბრძოდით 5 წელი, რომ გვინდოდა რომ ჩვენც როგორც სხვა ჩვეულებრივი ადამიანები მიგვეღო ეს შეღავათები. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისათვის. ქრონიკა 5 საათზე დასრულებულია. ნახვამდის.